მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ჩვენ ვაკეთებთ მომწამულ ყვავილებს, ანუ ვითომ რა, ეს არის კვერცხის სახეობა სინამდვილეში და ეხლა ამას ხშირად ებავთ ესე. და ისე თავის ადგილებზე ჩავაბრუნებთ. უკვე ჩვენ რამოდენიმე გავაკეთეთ. აქ თან ეს პირველია ვიდეო, რომელიც არის, ანუ მე მონაწილეობ. ანუ ქართული რა, ქართულია ეს პირველი ვიდეო. კარგით. მოდი ჩავდოთ ცოტა აქა. ნახეთ, ჩვენ უკვე გავაკეთეთ აგერ, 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 აგერ და სადღაც კიდე იყო, არ მახსოვს და აი აგერ კიდე. აგერც. აგერ. აგერც, აგერც. იმდენი გავაკეთეთ უკვე, აგერც. იღებ. აბა არ ვიღებ. ტური! იგერა მიშუნეი. მიშუნაი. მიშო, ჩემი კატა მეგობრებო. მოკლედ, ჩავაჭროთ საჭმელი. აი ეგრეა. აი ესე, აი ესე. <gasps> აუ მოიქვევით. ქვები რა იქნება? ამას არ იღებ. კი აბა არ ვიღებ. ქვებით გავკრასკოთ. თან ეს რაღაც პირტი მირტია, რა ვიცი. აი ეს მეგობრებო, ნახეთ სა, სისხლის გავს. ხო, სისხლისფერია მეგობრებო. ეჰე. აპ. ე, სისხლი. ა მოდი. აა, გემიჭარი ხელი, ე. აა, ეს გავკრასკოთ. გავკრასკოთ? ვა, წა მალე გავკრასკოთ. ეხლა მასაც შევასხათ, მოდი. კვერცხი. კარგით, მოდით ესეც ჩავ. ტელეფონით გავკრასკოთ. არა. ესეც ბოლო ჩვენი ყვავილი. ეს? არა. შო, მეგობრებო, ეხლა ჩვენ აი, მახლა დამთავრდება. ხო, ჩვენ შობილებს მოვატყობთ, რომ ეს არის დამთავრებული ყვავილი. ანუ ეს არ შორდება. კარგად. კარგად. კარგად.